აცერი და დაიცავი ამ სახელწოდების აქციით საქართველო ევროპის იმუნიზაციის კვირეულს უერთდება, რომლის მიზანიც იმუნიზაციის რეგიონის ვაქცინაციის მოწყის მაჩვენებლის გაუმჯობესებაა. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის მარიამ ჩაშის განცხადებით, საქართველოსთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია აღნიშნულ კვირეულში მონაწილეობა, რადგან წითელას ხშირი შემთხვევებია დაფიქსირებული. წელს 2013 წლის თებერვლიდან დაფიქსირდა წითელას შემთხვევების უჩვეულო მატება საქართველოში. ეს სწორედ გახლავთ შედეგი იმუნიზაციის პროგრამის, ესე ვთქვათ, შესუსტებისა. სამწუხაროდ, ბოლო წლებში დაფიქსირდა იმუნიზაციის გეგმიური პროგრამის განხორციელების, ვთქვათ, სუბოპტიმალური მაჩვენებლები და ჩვენ ამ კვირეულს, იმუნიზაციის კვირეულს ასევე ვიყენებთ, რომ გავამახვილოთ ყურადღება როგორც ზოგადად იმუნიზაციის საკითხებზე, ასევე მიმდინარე წითელას საწინააღმდეგო აცრების კამპანიასთან დაკავშირებით.